ბიძინავ ივანიშვილის წასვლამდე ფორმულამ კიდევ ერთი ექსკლუზიური ინფორმაცია გაავრცელა, რომლის თანახმადაც მან ქონების მნიშვნელოვანი ნაწილი ფონდ ქართუს ბალანსზე გადაიტანა. ლაპარაკია მილიონობით ლარის ქონებაზე, მათ შორისაა ათეულობით კომერციული ობიექტი, ოფისები, მიწის ნაკვეთები და ტურისტული ობიექტები. ამ ობიექტებს შორის არის თბილისის რეზიდენცია, ლაგუნა ვერეს საცურაო კომპლექსი, ქართუს ჯგუფის ცენტრალური ოფისი, ტელეკომპანია GDS-ის შენობა, შპს ელიტა ბურჯი და სხვა ობიექტები. ამ ნაბიჯს კი გადასახადებისა და სანქციების თავიდან არიდების მცდელობათ აფასებენ ოპოზიციაში. ფორმულა ნიუსის ჟურნალისტი ნინო ვარძელაშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება ივანიშვილის ქონების გადაცემის სქემაზე. ნინო, უფრო კონკრეტულად რა ქონებაზეა ლაპარაკი და რა მანიპულაციების გამოიყენა ივანიშვილმა მათ გასაყიდად? საუბარია საქართველოში არსებულ ბიძინა ივანიშვილის ძირითად ქონებაზე და განსაკუთრებით ეს ეხება თბილისში არსებულ მის ინვესტიციებს. ბიძინა ივანიშვილმა თითო ობიექტის გადასაყიდად გამოიყენა 5 და მეტი ტრანზაქცია საკუთარ კომპანიებს შორის და ეს კარგად ჩანს რამდენიმე მაგალითზე. განსაკუთრებით კი მის რეზიდენციაზე, ბიძინა ივანიშვილის სახლზე, შუშის სასახლეზე, სადაც ის ცხოვრობს ამ დრომდე. მაგალითად, ბიძინა ივანიშვილმა 2020 წლის 22 დეკემბერს დაიწყო ამის რეზიდენციის გაყიდვა და 22 დეკემბერს ის გადაყიდა ერთ-ერთ, ის გაყო ჯერ ორ ნაწილად მიწის ნაკვეთი. ერთი ძირითადი ნაწილი არის 14,157 კვადრატული მეტრი, რომელიც გაყიდა და გადასცა საბოლოოდ ფონდ ქართუს. მეორე ნაწილი კი 6,458 კვადრატული მეტრი ბიძინა ივანიშვილმა დაიტოვა საკუთრებაში და ეს არის ის ნაწილი, სადაც არ არის ძირითადი შენობები და არის მხოლოდ ვერტფრენის ასაფრენი ბილიკი. შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილმა თბილისში დაიტოვა ვერტფრენის ასაფრენი ბილიკი, დანარჩენი მისი ქონებებიდან გადასცა სრულად საქველმოქმედო ფონდ ქართუს. ასევე ძალიან კარგად ჩანს მისი განხორციელებული ტრანზაქციები ქართულ ბანკჯგუფის ცენტრალური ოფისის და საკუთრებაში მყოფი ნაკვეთების გაყიდვის დროს. მაგალითად, 2020 წლის 28 დეკემბერს ქართულ ჯგუფმა დააფუძნა კომპანია ქართულ აქტივი. ქართულ აქტივს განსაკუთრებაში 30 დეკემბერს, ანუ ორ დღეში ზუსტად, გადაეცა რამდენიმე მიწის ნაკვეთი და უკვე 31 დეკემბერს, ანუ შემდეგ დღეს, ქართულ აქტივი საკუთრებაში გადაეცა ოფშორულ ზონაში დაფუძნებულ სამ კომპანიას. გაიყო ქართულ აქტივის აქტივები, რაც შეეხება კიდევ ერთ დღეს, უკვე 31 დეკემბერსვე, ქართულ აქტივი საკუთრებაში გადაეცა ქართულ ჯგუფს. ანუ ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ქონებები ქართულ აქტივს გადასცა ჯერ და შემდეგ ქართულ ჯგუფს დაუბრუნა ისევ. ასევე განხორციელდა ტრანზაქციები სხვა ობიექტებთან მიმართებაშიც. ასევე ძალიან კარგად ჩანს იგივე სქემა, როდესაც საუბარია ტურიზმის განვითარების ფონდის ქონებებთან დაკავშირებით და ეს ტურიზმის განვითარების ფონდი ფლობდა პანორამა თბილის თაბორის მთაზე მდებარე შენობა ნაგებობებს, ასევე სასტუმრო პარაგრაფს, შეკვეთილში, განმუხურში მიწის ნაკვეთებს და ასე შემდეგ. ყველა ეს ნაკვეთი ბიძინა ივანიშვილმა და ყველა ეს ქონება გადასცა ასევე საქველმოქმედო ჯგუფ ქართუს. დაახლოებით საუბარია 15-მდე ობიექტზე, მათ შორის არის ასევე მოხვედრილი ლაგუნა ვერე, რომელიც ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიების გავლით 20-დან 30 დეკემბრამდე პერიოდში გადაიყიდა 4 ჯერ და ისევ ბიძინა ივანიშვილის ფონდ ქართუს მიყიდა ლაგუნა ვერე. ასევე საუბარია აბრეშუმის ქარხანაზე და სხვა მის საკუთრებაში მყოფ ქონებებზე. ამ დოკუმენტაციიდან, რაც მოგროვებული არის 20-დან 31 დეკემბრამდე, ცვლილებებით განხორციელებული ბიძინა ივანიშვილის მიერ ჩანს, რომ მან თბილისში არსებული ქონება სრულად თუ არა დიდი ნაწილი 90% და დაახლოებით ეს არის, როგორც აფასებენ, 1 მილიარდ ლარამდე ღირებულების ქონება გადასცა საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდ ქართუს. დაიტოვა მან მხოლოდ რამდენიმე მიწის ნაკვეთი და ძირითადად ეს მიწის ნაკვეთები და შენობები არის საკუთარი სახლები და ის არის რეგისტრირებული არა ბიძინა ივანიშვილზე, არამედ მის ვაჟზე, ბერა ივანიშვილზე. ბიძინა ივანიშვილმა საკუთრებაში დაიტოვა აბასთუმანში რეგისტრირებული ქონება, ეგონც არა ტუფსა ავადმყოფო, მან საკუთრებაში დაიტოვა სახლი, სადაც ატარებს ხოლმე ის დროს. ასევე საკუთრებაში დაიტოვა ჭორვილაში არსებული რეზიდენცია და შეკვეთილში არსებული რეზიდენცია. ეს მასალები ძირითადად გუშინაც გაავრცელა ფორმულამ ექსკლუზიურად. მათ შორის მუშაობდა და აგროვებდა ირაკლი აბესაძე, ევროპული საქართველოს წევრი, და ის ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ ტრანზაქციებით ცდილობდა, რომ თავი დაეღწია ქონების იმ გადასახადისგან, რომელსაც შესაძლოა განეხორციელებინა
პირდაპირი გადაფორმების დროს და არ განეხორციელებინა 15 ტრანზაქცია. ასევე შესაძლოა იყოს საუბარი იმაზეც, რომ ვიძრა ივანიშვილმა ფული გაათეთრა ამ ტრანზაქციებით, როდესაც ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიებზე მოხდა გადაყიდვები სხვადასხვა კომპანიებზე და ოფშორიდან შემდეგ ისევ გადმოყიდვა მოხდა საქართველოში მდებარე კომპანიებში. ანუ გაათეთრა ფული და ოფშორებიდან საქართველოში შემოიტანა ივანიშვილმა სხვადასხვა გზით ეს თანხები. როგორც უკვე გითხარით, 15-ზე მეტ დიდ ობიექტზეა საუბარი და მასში შემადგენლენ ათეულებით მიწის ნაკვეთსა და კომპანიაზე. 2020 წლის 30 და 31 დეკემბერს ორ დღეში ათეულობით ტრანზაქცია განახორციელა, რომ მისი ქონების თითქმის 90% და მეტი საქართველოში გადაეფორმებინა ფონდ ქართუზე. ივანიშვილი ცდილობს პასუხისგებლობა აირიდოს იმ უმძიმეს ეკონომიკურ კრიზისზე და სიღარიბეზე, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა და მარტივად საზოგადოებას უთხრასო თითქოს რაც გააჩნდა გადაიტანა საქველმოქმედო ფონდში და მეტი რა შეუძლია. სირამდვილეში ამ თვალსაზრისით ეს არის ძალიან მავნებლური ნაბიჯი და პირიქით ამ ბოლო გადაწყვეტილებითაც ივანიშვილი კიდევ ერთხელ მნიშვნელოვნად დააზიანებს ქვეყანას, იმიტომ რომ ქვეყნის მართველი ოლიგარქი ბიზნესმენისგან თქმა, რომ ამ ქვეყანაში ბიზნეს აღარ აწარმოებს, რა თქმა უნდა ძალიან ცუდი სიგნალია ყველა პოტენციური ინვესტორისთვის. ივანიშვილმა 4 და 5 ტრანზაქცია ერთ ქონების ფონდი ქართუსთვის საჩუქებლად, მათ შორის ოფშორული კომპანიების ჩართულობით განახორციელა იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში მან არ გადაიხადოს გადასახადები ამ ქონების გადაფორმებისთვის. ერთ-ერთი ვერსია, რატომაც ბიძინა ივანიშვილმა მოიცილა ქონებების ძალიან დიდი ნაწილი, არის ის, რომ ის მას ეშინია იმ შესაძლო სანქციებით, რაც შესაძლებელია ამერიკის შეერთებული შტატებიდან მას ემუქრებოდეს, თუმცა ამ ინფორმაციას უარყოფენ ქართულ ოცნებაში. ისინი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს აქვს საქველმოქმედო მიზნები. და თქვენ ასევე ჟურნალისტებს მოგეცემათ შესაძლებლობა შეაფასოთ ეს ნაბიჯიც და ის პროცესიც, რა პროცესიც ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობის ფარგლებში ქართულ მოცემულ წარმართ. ამიტომ დაველოდოთ მოვლენებს, რომ გავიხედოთ შემდგომ რეტროსპექტულად და შევხედავთ ჩვენ ამ პროცესებს და შევაფასებთ. მე არ ვარ ადამიანი, რომელსაც რაიმე ინფორმაცია შეიძლება მქონდეს გარკულ ფინანსურ ტრანზაქციებთან და ასე შემდგომ საკითხთან დაკავშირებით. დაველოდოთ. მე გითხარით, რომ ნაცნობრაობის მეცშიც ბოქსში შესვლას და ამასთან დაკავშირებით უარყოფასაც კი არ ვაკადრებ. არც საკუთარ თავს, არც ბიძინა ივანიშვილს და არც ჩვენი გუნდის რომელიმე წევრს დღეს განსაკუთრებით. სინამდვილეში ხდება ის, რომ გარდა იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილმა, როგორც წეგან გითხარით, ამ ქვეყანაში გრძელვადიანი, შეუქცევადი განვითარება, დემოკრატიული განვითარება უზრუნველყო, ის არის უპრეცედენტო მასშტაბის ქველმოქმედი და დღევანდელი ამ გადაწყვეტილებით, მათ შორის ქონებასთან და აქტივთან დაკავშირებით, მან ეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა. საქველმოქმედო ფონდი არ არის სახელმწიფო. ანუ ქველმოქმედებაში იძავა მთელი ეს თანხები, რაც მაგრამ. კი ბატონო. ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკიდან წასვლის პარალელურად მოიცილა ქართუს საკუთრებაში გადაიტანა საკუთარი ქონების ძალიან დიდი ნაწილი და ეს ინფორმაცია ფორმულამ ექსკლუზიურად ჯერ კიდევ გუშინ გაავრცელა.